საქართველოს ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის დამფუძნებელი მამუკა ჟღენტი გვიერთდება ახლა ჩვენ ბრიუსელიდან თუ არ ვწდები ხო ბატონ მამუკა სალამი მოგესალმებით სალამშვილობისა ბატონ ირაკლი სალამშვილობისა მე რამდენიმე წუთის წინ დამამთავრე ინტერვიუ ერთ ძალიან საინტერესო ანალიტიკოსთან ნეილ მაკფარლენთან შეერთებული შტატებიდან რომელმაც თქვა რომ ესე ოპტიმისტურადაც არ ვიქნებოდი მე განწყობილი უკრაინის გამარჯვებასთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში წელს და გაისადო მომავალ წელზეც ვისაუბრეთ უფრო 25 წელი მოფარგლა მან უფრო შემდგომი პერიოდიც და ასევე ახსენა რომ მოხსენებას ვესწრებოდიო ორიოდე დღის წინ და 33 წელს თუ უპირებენ უკრაინას რომ შეიყვანონ ეს ქვეყანა ნატოში ო ნამეტანი პესიმისტური ხო არისო ჩემი პირველი სტუმარი ჩემი პირველი კითხვა არის ამგვარი რა შეეხება 33-ში, 25-ში თუ 45-ში, ხა ამაზე მე არ ვიცი რა კონფერენციაზე ან რა თავყელობაზე საუბრობდნენ, ხა არ არის ნამდვილად ამაზე არსაც საუბარი, ამას დაძმუნებით შემიძლია გითხრათ. აუ შეიძლება რაღაც მეცნიერები შეიკრიბნენ და რაღაც თეორიულს არიფხებდნენ მსჯელობდნენ, მაგრამ რა რაღაცა საფუძველი რაიმე წლის დასახელება სამ ეტაპზე უკრაინის ნატოში ან ევროკავშირის შეყვანას, ამაზე საუბარი ნამდვილად არ არის ეს. არასწორი ინფორმაცია ალბათ. ოჩუნტოში ეს პრაქტიკოსებისგან და დიპლომატებისგან არ მომდინარეობს, შემეხა მეორედ თეორეტიკოსები რაღაცას მსჯელობდნენ. რა შეეხება გამარჯვებაზე, მოდით ახსნათ რა შეშავს გამარჯვება. დიახ, ახსნათ რა შეშავს გამარჯვება, დიახ. ჩვენაც ახლა პოლიტიკურ გამარჯვებაზე ვსაუბრობთ, პოლიტიკურად უკრაინამ უკვე გაიმარჯვა და დემოკრატიულმა ცივილიზებულმა სამყარომ უკვე გაიმარჯვა, იმიტომ რომ რუსეთს რაც თავი გაქონდა დასახული პუტინს, რომ სამ დღეში კიევი აიღო, მუხლებს დაეყედა, დაეჩოთებინა მთელი უკრაინა და იქ საკუთარი მარიონეტური რეჟიმი დაესვა საქართველოს მსგავსად, ეს არ გამოვიდა. უამრავი დახოცილი ყავს რუსეთს, ბევრი შიდა პრობლემები აქვს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდება იმ უკრაინელების და მათ შორის ქართველების და არა მარტო ქართველების და უკრაინელების, არამედ ბევრი იმ ადამიანის სისხლის ხარჯზე, ვინც იქ ჩავიდა და იცავს არა მარტო უკრაინას, არამედ საკუთარი სამშობლოს მომავალს, არა მარტო ქართველები არიან ვინმე, არამედ სხვა ეროვნების წარმომადგენლებიც. ამიტომ პოლიტიკურად გამარჯვებული არის უკვე უკრაინა. რა შეეხება სამხედრო თვალსაზრისით, თუ ამაზე ვსაუბრობთ, ну акაც მე მგონი უნდა ავიღოთ რა იგულისხმება ხა თუ აქ საუბარი იმაზე რომ საერთოდ შეწყდეს დიახ სამხედრო ოპერაცია საუბარი დიახ ეს როდის მოხდება არავინ არ იცის მე დიდი იმედი მაქვს ჩემი ხა არ ვარ სამხედრო ექსპერტი ნამდვილად ვერ დავიკვეხნი მაგრამ იმას რაცაც უსმენ ხა იგივე ორი დღის წინ ბლინკენის საუბარს რა დახმარება წავა და უახლოეს თვეებში უკრაინა აპირებს კონჩეტევას უფრო მეტი ტერიტორიის დასაბრუნებლად. ანუ ჩემის აზრით დიდ ნაწილს თავის საკუთარი ტერიტორიის უკრაინა ამ წელს უკვე მოახერხებს და დაიბრუნებს. ამით რომ ის შეწყდება და რუსეთი განადგურდება და ეხა რუსეთი კაპიტულაციას გამოაცხადებს და შეუერთება უკრაინას და ბატონი ბიძინა ვიცი რომ ამას აპირებს მაგალითად რომ როდესაც ეს ყველაფერი მოხდება ის გამოვა და იტყვის რომ ეს ჩანერგილი იყო შიგნიდან ანგრევდა რუსეთს და ვიცი რომ თუ ეხა ანაპამდე თუ არა ყოველ შემთხვევაში სოჭი დაბრუნებას აპირებს ეს შესაძლებელია ანუ არა ამიტომ აიღოთ რა იგულისხმება გამარჯვება დიახ რა იგულისხმება გამარჯვებაში ამასაც თუ დრო დაგჭირვა მიუბრუნდეთ მე სხვანაირად მოვატრიალებ კითხვას გვერდის დებართვით ბევრი რამ იგულისხმება გამარჯვებაში, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, აი ბაიდენის ბოლო გამოსვლის პათოსი გავიზიაროთ ვარშავაში გამოსვლას გულისხმობ და ის ამბობს რომ უკრაინა გამოიმარჯვებს რუსეთს დამარცხებულ კლასიკური სიტყვებია ეხლა ეს არაფერი განსაკუთრებული, ნუ უბრალოდ მოგწონს რომ პრეზიდენტი საგან არის თქმული და ესე ხმამაღლა. მაგრამ უკრაინაში გამარჯვების და უკრაინის გამარჯვების შემდეგ ავტომატურად გავრცელდება თუ არა, ეს ჩვენ კონტექსტშია ძალიან საინტერესო, მისი გამარჯვება და შესაბამის რუსეთის დამარცხება ყველა იმ ტერიტორიაზე, რომელსაც რუსეთი აკონტროლებდა, ან იპყრობდა, ან ოკუპაციას ახდენდა, ან ანექსიას უკეთებდა და ასე შემდეგ. და მათ შორის საქართველოსზე პირველ რიგში. ანუ თუ რუსეთი მარცხდება უკრაინაში, ის ავტომატურად მარცხდება მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეზე. თუ კიდევ რაღაცეები გვაქვს გასაკეთებელი, რომ რუსეთი აქაც დავამარცხოთ.
მე იქ შეიძლება ცინიკურად მოგეჩვენათ, მაგრამ ეს რაღაც გადახევა არასერიოზულად არ გამიკეთებია. რატო ვთქვი ეს ყველაფერი? იმიტომ რომ პოლიტიკურად ვიმეორებ, უკრაინამ გაიმარჯვა. ჩვენ ეხა თუ ძალიან პრაგმატულად, ეს ეხა ესა თქმა უნდა საშინელება ამის თქმაც კი, მაგრამ ძალიან პრაგმატულად თუ იმჭერებდა რეალური ინტერესები მეგამარი საქართველოს იმპერიის პირობებში, რა დღეშიც ჩვენ დღეს ვიმყოფებით, ხო, ამ ხელისუფლების პირობებში. უკრაინამ სამხედრო ოპერაცია ერთვეში რომ დაასრულოს, ეს იქნება ჩვენთვის ტრაგედია. იმიტომ რომ იგივე რაც თქვენ ძალიან თქვენ სამწუხაროდ არ მესმოდა წინა გამოსულო წინა რაც თქვა რესპონდენტის ხმა, რუსეთის დამარცხება არნიშნავს რომ მეორე რუსეთი დაიშლება ეგრევე იქ რაღაცა შეუერთება ნაწილი ჩინეს, ნაწილი საქართველოს წარმოიღებს. არა, რუსეთს გარჩება იმ საკმარისი ძალა, რომ იქ სადაც მას შეეძლება და ეს აღარ იქნება უკრაინა, განაცხოს მისი ასე თქვა ძალაუფლება კიდევ უფრო მეტად. გამოვაკლდება ამას უკრაინა თავისთავად მოლდოვა, იმიტომ რომ ეს ცალსახა ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე და სადუნეხა ჩინაც ის ვერ შეხვდება და იქ მონღოლეთში ვერ შეიჭრება, ხო? საქართველოს კი აკონტროლებს, მაგრამ ეს არ იქნება საკმარისი შესაბამისად რეალურია აბსოლუტოდ. ამას არ ვიძახი დღეს, ამას ვიძახი ომის პირველივე დღიდან, ახლა მოგვე თქვენთანაც ბაჭორის ინტერვიუში. კი. რუსეთს დაჭირდება უფრო აკონტროლებს ძალიან საქართველოს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი პუტინისტვის შინა პროპაგანდისტვის. დაჭირდება რომ რუსის ჩექმა, რუსი ვანა იქ უკვე ცხინვალთან კი არ იყოს. იყოს შემოვიდეს აი სადაც გავრილოვი იჯდა ერთი პერიოდი საჯდომით. იქ უკვე იბნდეს რუსის ვანა, ეხა ვანა იქნება პეტრე თუ ვიღაცა და ახაც ალბათ აი მამუკა აქ ამაქვს შეგებებული კითხვა ჩვენ და სხვა რესპონდენტებსაც დავუსვავ ხო თქვენ შემდგომ რესპონდენტსა. მოკლედ ვიკითხავ ამას სულ. ჩვენ გვეჭირა და დამოუკიდებლობის თავისუფლების რუსეთთან წინააღმდეგობის დროშა წლების თუ ათწლეულების განმავლობაში. ჩვენ ვიყავით კონტრიბუტორები ასე მაგალითად რა ავღანეთის უსაფრთხოების ოპერაციაში. ბევრი თვალსაზრისით ვიყავით წინ. მათ შორის უკრაინაზე წინაც ესე ვიტყვი და ან მოლდოვაზე წინაც. ნუ თუ დასავლეთი აი ამ მნიშვნელოვან ქვეყანას რომლის ხელისუფლებას გეთახმებით არ ვარგა. ნუ თუ ხელი დასავლეთი არ გამოსტაცებს. ვით უფრო რო ხალხი აგეგოშინდელმა მიტინგმაც დაადასტურა რომ ხალხი პროდასავლურად განწყობილია უკრაინის ხარში დგას და ასე შემდეგ. უჭერს ხარს ხო? არ გამოსტაცებს აი ამ ბეთკრუ ქვეყანას საქართველოს იმ გავეშებულ რუსეთს, რომელიც გავეშებული გეთახმებით იქნება მით უმეტეს უკრაინაში დამარცხების შემდეგ ერთვესა თუ ერთ წელიწადში. მე აი ამ თეორიების არ მოგატყუებთ არამჯერა რომ ვიღაცა რაღაცა სტაცებს, ეს არის ჩვენი გადასაწყვეტა. ეხლა თქვენ ძანეთ რომ გუშინ ბევრი ხალხი იყო ნამდვილად, მაგრამ მე ამომიდბა ეხლა სხვაშორის დღეს სოციალურ ქსელში, Facebook-ში შარშანდელი, მე მგონი იქაც 24 თუ 25 თებერვალი იყო, როდესაც ასევე არანაკლები ხალხი იყო შეკრებული საქართველოს პარლამენტის შენობის წინ. ამ წლის განმავლობაში რამე შეიცვალა საუკეთესობისკენ. ამიტომ ეხა იქ ძალით იქ ამერიკელები იქ რევოლუციებს აწყობენ, იქ ევროპა თუ მე მინისტრებს ნიშნავს და ეს არის ყველაფერი სიცრუე. ანუ ჩვენ თუ ჩვენ მოსახლეობამ თავად არ გადაწყვიტა ის რა უნდა, მარტო დემონსტრაციები წელიწადში ერთხელ გამოსვლით და ეხა ეს ლამაზი ინტერვიუებით და ეხა მე რო დასახსნას ვიძახი, ამით არაფერი არის უკვე სამწუხაროდ. მე ვსუხვა რომ არ ვარ საქართველოში სამწუხაროდ, მაგრამ ვინ საქართველოშია ეხა ცოტა ცუდა ჯღერ შეიძლება აქედან მოწოდება, მაგრამ თუ ეს ხელისუფლება არ შეიცვალა საქართველოს მოსახლეობას მიმართა ვინც გვისმენს, ხო? არავინ გინდა გამოდი და გინდა ნუ გამოხვალ ხო? არანა არც ევროკავშირის ასე ვთქვათ დროშას არ დაგვიდავს და არც ამერიკა არ მიგუერთებს კიდე ახალ შტატად და ეს არის ყველაფერი ხაიდან მოტანილი. ჩვენი გადასაწყვეტია ჩვენ რა გვინდა. დღევანდელი არსებული მონაცემებით იმასაც ვხედავთ ჩვენს და ჩვენი პარტნიორებით. ახლა წელიწადში ერთხელ მიტინგზე გამოსვლა ნამდვილად თანიშავს რომ რაღაცა სხვა გვინდა. ჩვენ გვინდა ისაც გვაქვს პრორუსული თავიდან ბოლომდე სისხლი და ხორცი, პრორუსული ხელისუფლება, ეს ახალი არ არის და არის სახელმწიფო რომელიც ყველს უკრავს მისი ხელისუფლების მიერ ანტიქართულ მათ შორის და პირდაპირ უკრაინის საწინააღმდეგო და დასავლეთ დემოკრატიული ცივილიზებული სამყაროს წინააღმდეგ გადადგმულ კონკრეტულ ნაბიჯებს. ეს არის რეალობა ბატონო ირაკლი, ხა ჩვენ შეგვიძლია სხვა სურვილები ქონდეს, მაგრამ ეს პრინციპში გეთახმებით, დიახ, დიახ. ანუ სხვა აქ მე ვიმეორებ ძალიან რთულია რაღაცის ასე ვთქვათ რაღაცაზე იმედების დამყარება იმ ვითარებაში, რაშიც ვართ. და სამწუხაროდ მარტო იმედი რო არ გქონდეს, ეს კიდე ყველაფერი იცვლება და რაღაცა და ნამდვილად იქნება ის მომენტი, როდესაც რუსეთი დამარცხდება მათ შორის სამხედრო თვალსაზრისითაც.
რაღაცა ფანჯარა მათ შორის ჩვენთვისაც იქნება, მაგრამ ამ შემთხვევაში უნდა ყოლდეს ადეკვატური ხელისუფლება, კი? ადეკვატური საკმარისი არ იქნება. ადეკვატური საკმარისობა ეს ერთ მომენტში ჩვენ დავუშვით. ვაში მივიღებით ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს აქამდე. ჩვენ გვჭირდება ხელისუფლება, რომელიც ადეკვატური კი არ იქნება, არამედ ყველაფერს გააკეთებს და იქნება ყველაზე ეფექტური რაც კი ოდესმე ყოლია უახლოეს ისტორიის განმავლობაში, რათა მოახერხოს აი ამ ყველაფრის შემოგრუნება და რაღაცნაირად იმის გაკეთება, რომ აი ეს ყველაფერი ჩვენ დაგვევიწყონ და მაინც ის რესურსი რაც ჩადებულია საქართველოში ამ წლების განმავლობაში, დეკადების განმავლობაში, ის რაც რეალურად საქართველოს მოსახლეობას ეკუთვნის, თუნდაც იმ სიცხეს რაც ჩვენ გავიღეთ, რომელიც დღეს უკვე ყველას დაგვავიწყდა, ჩვენ დაგვავიწყდა, იქ ევროპას კი არ დაავიწყდა, ჩვენ დაგვავიწყდა, რომ დღეს შესაძლოა ჩვენ რუსებს რეალურად ვეხმარებით, განცხადებები იქნება თუ დრონების გატარებით, თუ სხვანაირი სხვადასხვაგვარი მხარდაჭერით, რეალური მხარდაჭერით, ხო? ჩვენ ანწუხელიძეც გავიწყდება, 90-იანებს ჩვენ დაგვუკულებიც გავიწყდება, ტოლულებს და გასახლებულებს. ამიტომ მაგრამ მე ასეთი იმედი რომ ესეთი ხელისუფლება საქართველოს ეყოლება, როდესაც ომი დასრულდება და იმედია ჩქარა დასრულდება, ვადას არ ვასახელებ, სამწუხაროდ ეხლა მარტო გუშინდელი მიტინგიდან გამომდინარე ნამდვილად არ მაქვს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, მამუკა აშგენდი იყო ჩართვით ბრიუსელიდან, წარმატებას გისურვებთ მამუკა.